Cintaurobau, Esquegana, Gakane, Gakane. Sustrom Male, Gadavlachot, Probleme Bisogiane, Sigari Biagarikos, Artik, Artsak, Artsikane, Artsakane. Netaurodis, Gavetsevit, Gajiruebis, Cisperlandeps, Eriset Hmas Gamos Sems, Gegoneba, Kenchevs Badeps, Vicimeti Shekizliat, Merom Vici Massemeti, Saisia Motsmendi, Rogots Pechnis, Biujeti. Чумад вигат схвирис мутазе, радзала амткбил хмаши, албат хачаги шеварда, сацодави каси сахши, чу дживгиро моишоре, твалевидан цремлис грова, тавробебма мосапари, арапери дагитова. Укве бевжер гварцновина, гамфирвали арчевнебма, рартулия эртикатис, твил баушури ячемеба, арчеваром мартивия, дартулия гачереба, мерамдене дагванаха, გამჭირვალე არჩევნებმა წინ თავრობავს არსულისკენ გაგვაქანე გაგვაქანე ეს ქვეყანა შენია და როგორც გინდა მოიხმარე რუს 20 მეტრის ნაცვლად საბურთალოდ გაატანე ხელს თუ გიშლით არჩევნების ვიწრო წრეში ჩაატარე ხედავ ბოთებს ხედავ ნაცებს ლეიბორის ევროს ლელოს ოქტომბერში კასტინგია ვინ მოწველის საქართველოს თალაკვაძის ლექსი მიყვარს შეშლილი და ბობოქარი მიყვარს გიგა ბოკერია სუმანკოვის მიაღვარი კოვახიძის ტირიფები და კახაძის სამცეთასი პატრიოტი ქალწულები ადამ არშანიას მსგავსი მე ქოჩემო გეხვეწები ამერცხელად დაგვეხმარე დაფარებულ რუსის ჩექმას ევროპა გადააფარე ვიციანი და ამშვიდე ინაშვილი და აქალე დავით თარხან მოურავი ათარხანე ათარხანე ჩვენს ელექსების კითხვაში მოვიმწურია ლამის წენა მაგრამ თუმცა ჩამიკალით პოეტური აღმაფრენა უსამართლობას ვერ ვიტან გულია მოხვდი საბჭრიდან თქვენნაირები რომ იყვნენ მიდომ გადავხდი ფანჯრიდან ჩუმად ვიღაც ითმეს თაზე რაძალა ამ თმენაში არსად იმდენს არ ითმენენ როგორც აქ ამ ქვეყანაში მაგრამ თუ კიდა ტრიალ და ბრძოლის ჟინი ბრძოლის ქარი თუ კი ერთხელ გადმოხედ გავს უკმარობის ნიაღვარი სათითაოდ დავინახავთ თუ ჩავარდით ხალხის ხმაში რამდენი მწერი ყოლი ამერთ ციცქნა ქვეყანაში ხალხს ვერავინ შეაჩერებს ვერ წაიყვან აღმარიონს გაიგონეთ სანამ დროა დაუჯერეთ გალაქტიონს